თუ ერთხელაც სახში მიხვალ დაღლილი და სახლთან ორი მოგზაური დაგხვდება, რომლებიც საქართველოს შემოვლას აპირებენ მოტოებით, როგორი დაღლილიც არ უნდა იყო, უკან უნდა გააბრუნო. პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, თბილისია. და ჩვენ დავათვალიერეთ თბილისის მეტრო, ელიავას ბაზრობა, რომელიც საკმაოდ უჩვეულო და საინტერესო აღმოჩნდა გერმანელებისთვის, და დავაგემოვნეთ ავლაბრის შაურმა. ეს ყველაფერი მათი არჩევანი იყო, ჩემი გადაწყვეტილებები არ ყოფილა. და ბოლოს მორჩენილი დროით და ჩემი დაჟინებული თხოვნით რიყესად შევავლეთ თვალი. ამის შემდეგ თბილისში დიდხანს აღარ დავყოვნებულ ვართ და დავიძარეთ პირდაპირ თუშეთისკენ. ძალიან დიდი საცობის გავლის შემდეგ შევუდექით საბადურის დღეს და ცოტა ვჩქარობდით, იმიტომ რომ გასვლა დაგვიგვიანდა და დილის მაგეროდ გავედით შუა დღისით და დაბნელებამდე უნდა მოგვესწრო საკმაო მანძილის გავლა და პლიუს საკემპინგი ადგილის მოძებნა. მაგრამ საბადურის დღის გავლის შემდეგ პირველი უსიამოვნება შეგვემთხვა. სიმონის მოდომ ფუნქციონირება შეწყვიტა. თვითმფრინავის მექანიკოსმა და მექანიკურმა ინჟინერმა ადგილზე აღმოფხვრეს პრობლემა და დაღამებისას უკვე საკემპინგი ადგილის ძებნა დავიწყეთ. თუმცა ამასობაში გაგვიწვიმდა და სრულ სიბნელასა და ტალახში ძლივს ვიპოვეთ ადგილი, სადაც კარვის გაშლას შეუძლებდით. We got some bread, wine, beer. Of course beer. Sausage. Bread and cheese and beer and beer and more beer and beer again. Sionis piras moedit offroadivi offroad zaviaretsu da gaguitsvimda. That's it. Шин დავბანაკდით სიონზე, ოღონდ ამე იყო და არაფერი არ ჩანდა. და გავიხედავ როგორ ადგილას გავჩერდით. სიგნალის მიუხედავად კარგი ადგილი აღირჩევია დასაბანაკებლად. მაგრამ დიდი ხანი ვერ გავჩერდით, იმიტომ რომ წინ დიდი გზა ქონოდა და დავიძარით. Need help? ჩვენი მარშრუტი საკმაოდ ხშირად არ მიუყვებოდა გაკვალულ გზას. ამის გამო GPS ყოველთვის ვერ ვიყენებდით და საკმაოდ ხშირად ჩვენი ნავიგაცია მთლიანად დამოკიდებული იყო ორიენტაციის შეგრძნებაზე, რომელიც სამწუხაროდ მე არ გამოჩნია, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ხშირად მჭირდება. ჩემი მსუბუქი აღჭურვილობისა და მონტოს გამორთულად გასავლელ ადგილებსაც კი საკმაოდ მარტივად გავდიოდი. რაშიც საბოლოოდ სვანეთის გზაზე დავწმუნდი, როცა 10-მდე მოტოციკლისტი ერთიანი ძალებით ცდილობდით წელამდე ტალახის გავლას. რთული გზები კი არ მოკლებია არც დასაწყისში, არც შუაში და განსაკუთრებით არც ბოლოში. ხოლო ჩვენი მოტოები ისევე როგორც ჩვენ საკმაოდ დიდი დატვირთვის ქვეშ იყვნენ ამ რთული გზების გავლისას. What's up? The front fender. Simonis motom kidev ertkhel gamoichina tavi da amjerat satalakhe mozdro. What happened? His fender just broke.
ელია მოგზაურობის განმავლობაში რა ადგილის გავლას კი შეუძლებლად მომეჩვენა ჩემი მოდოტი, იმდენად მარტივად გაიარა, რომ არანაირი პრობლემა არ შექმნია. ბოლო ტალახიანი გზაც გავიარეთ და დაიწყო ალაგ-ალაგ მოასფალტებული გზა, რომელსაც უნდა მივყოლოდი თუშეთის გზის დასაწყისამდე, რომელიც საკმაოდ სწრაფად და უმტკივნეულოდ გავიარეთ თუ არ ჩავთვლით ერთ მოსახლეს, რომელშიც უკანა ბორბალი მომისრიალდა და კინაღამ ასფალტის ნაწილი გავდი, მაგრამ საბედნიეროდ არ გავხდი და თუშეთის გზასაც შეუდექით. თუშეთის გზა ხშირად იხერგება და წყალწაღებულია ხოლმე და თითქმის მუდმივი რეაბილიტაციის პროცესშია. არც ახლა იყო გამონაკლისი და ალბათ მოტოებით რო არ ყოფილიყავით, გვერდსაც ვერ აულიდით ტრაქტორებს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც დატვირთული გზა და თითქმის ყოველთვის შეხვდებით ტრაქტორებს, თუ გზა ჩახერგილია რა მანქანებს და მოტოებს და დროხებს, ცხვრებს და ცხენებს თითქმის ყოველთვის. და ძალიან ბევრ ადგილას გადმოდის წყალი, რამაც შეუძლებელი გახდა დასველების გარეშე გაგვევლო ეს გზა. უფრო სწორად გამივლო, იმიტომ რომ მარტო მე არ მქონდა წყალგაუმტარი აღჭურვილობა. რამდენიმე კილომეტრის გავლის შემდეგ იწყება გზის ყველაზე კარგი ნაწილი, რომელიც თითქმის მთის თავზე გადის. შედარებით იშვიათად იხერგება ხოლმე, სწრაფადაა მისი გავლა შესაძლებელი და გასართობია. და ძალიან ლამაზი ხედებია. ერთ შეცდომამ და ისე გადაიჩეხები, რომ სულიერ დაყრა ბოლომდე, მაგრამ გასართობია. გზის საშიშობას კი ისადასტურებს, რომ ყოველ კილომეტრში შეხვდებით მემორიალს ამ გზაზე დაღუპულთათვის. მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილი მქონდა ცოტათი გამშრალი ყავი და მშრალი შემენარჩუნებინა ფეხსაცმელები, ჩემ დასაუბედრო წყლიანი გადასასვლელები მომრავლდა. აქ უკვე ორი არჩევანი მქონდა. შემეძლო ფეხების აჭეზე შემომელაგებინა და მშრალად შემენარჩუნებინა, მაგრამ წყალზე გადასვლისას გამერისკა ასრიალებდა მთლიანად წყალში ჩახეთქება, ან ფეხები დამეტოვებინა ადგილზე და დამსვენებოდა. გზის ყველაზე მაღალ ადგილას გადავწყვიტეთ შეგვესვენა და მე დროვი ხელთე, ფეხსაცმელები წყლისგან დაოცალე, სველი ტანსაცმელი მშრალით შევიცვალე და გადავწყვიტე კიდევ ერთხელ, რომ მშრალად შემენარჩუნებინა თავი. ასკევე კი გამოიცვალე, მაგრამ ფეხსაცმელი თავიდან ბოლომდე სველია და სველი ფეხსაცმელებით გაგრძელება მომიწევს. და ასე დასვენებულებმა და მე შეძლების დაგვარად მშრალმა განვაგრძეთ გზა მთის იმ მხარეს, სადაც მზე ნაკლებად ხდებოდა. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ მეტი თოვლი, მეტი ყინული და მეტი წყალი.
მაგრამ მკიცეთ მქონდა გადაწყვეტილი რომ მშრალად გავივლიდი ამ გზას. ეს გზა შედარებით რთული გასავლელი აღმოჩნდა იმის გამო, რომ გზაზე ალაგ-ალაგ თოვლი ეყარა და შესაძლებელი იყო მოტო გამოეცლია ქვევიდან. ესეც ჩვენი გზა. ცოტა ხანში გზის იმ ნაწილს მივადექით, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით წყალწაღებული იყო. მარა კაი ადგილია. სიმონი ცდის ეხლა გასვლას. სიმონმა გადაწყვიტა, რომ მის მოტოს ცურვა შეეძლო და შეაჭრა პირდაპირ მდინარეში. და მსგავსი გადაწყვეტილებები ხსნის იმას, თუ რატო ემართება ხოლმე მის მოტოს ისინი, რაც ემართება. ბოლოს გზის გვერდზე მოცურა და აქ დააპარკინგა და ჩვენც ჩემი დიდი გარჯის წყალობით ამოვათრეთ მოტოციკლიდან. It's clean again. Yay. სატყეოსთან გამოუბრუნდით და უბანაკდებით ეხლა დაველოდებით თუ ჩადგა წყალი ხვალდილით გავაგრძელებთ, მაგრამ აქ რო გავჩერდით დაჭერა არა აქ ტელეფონს. აქ კი ამოუძვერი, მაგრამ მაინც არ იჭერს. მომიწევს ალბათ ჯანდავაში ასე. აი იქ მაგალითად. ეს ავარავდოთ აქ გავჭიმავ ჰამაქს. თავშესაფრების გამართვის შემდეგ უკვე ჭამის დროც მოვიდა. ამჯერად ჰამაქში ვიძინებ და ხეობაში ვართ. ცოტა არისო ცივა. დილას ცხრის ფარამ გავაღვიძა და სამინაგაზის დანახვაზე მე ცოტა არ იყოს არ მომწონდა ფაქტი, რომ ხორცის ნაჭერივით ვე კიდე ჩემ ჰამაკში. გამარჯობა. ყალმა დაიწია თუ იცით? არა. არა, ცოტა შეიძლება დაიწია, მაგრამ ამ ერთ მაინც ვერ გავხდა. უშინ ჩაი შალაგზა როგორც ჩანს. Вот сейчас рапуши сейчас. Эхла у нас шея моцмон. Это айцевен мучаобас, но рамне хаши икнева. Зад арицен. მიუხედავად იმისა, რომ სამუშაოებს მაშინვე იწყებდნენ, ამ გზის აღდგენას მინიმუმ რამდენიმე დღე დასჭირდებოდა. იმის გამო, რომ გზა უბრალოდ დაფრული კი არ ქონდა მდინარეს, არამედ მთლიანად წალეკილი იყო. და ამ გზის აღდგენას დასჭირდებოდა ბალასტის ახლიდან დაყრა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად გზის ეს ნაწილი ახლიდან უნდა გაეყვანათ. რამდენი ხანი ჩვენ ვერ მოვიცდით და გადავწყვიტეთ, უკან გავბრუნებულიყავით თუშეთის ნახვის გარეშე. როგორი გასაკვირიცა რომ იყოს იგივე გზა აქეთ ამ ხრიდან არ გამარტივებულა.
მაგრამ წყლიანი გასავლელები წინა დღესთან შედარებით იმდენად იყო დაკრებული, რომ ვეღარც კი ცნობდით იგივე ადგილებს. რად გაჩერდით, ერო ჩამოვარდეს, ესა იგი ადგილა ვერ გაჩერდით. ჩავცადეთ სანამ გაილიდით და. ქართველები ხარ? არა, მე ვარ მარტოკარტ. აი ეგეთ ადგილებში თანო დაკომე და ვიბრაციას რო იძლევა, შეიძლება მოიწყდეს. ცოტა იგი ადგილა გაჩერდით ხოლმე, რადგან პატარა ის. უკან გაბრუნებულების გზაზე საკმაოდ ბევრი მოტოციკლისტების ჯგუფი შეხვდა. ერთ-ერთ მათგანს ჩემო მოტომ დააინტერესა. მაგრამ ისინი თქვა მინდა მხოლოდ კურვა გავიგე და საფუძველი მქონდა, მეფიქრა რომ ჩემი კაი ეს ახალ მოტოთი როგორ მოვიდაო. ეს თქვა. გზაზე სამი ჯგუფი და ხუთი განსხვავებული ქვეყნის წარმომადგენელი მოტოციკლისტი შეგუხვდა. მიუხედავად იმისა, რომ თუშეთს ვერ მივაღწიეთ, მე საკმაოდ ამაღლებული განწყობა მქონდა იმის გამო, რომ წყალს დაწეული ჰქონდა და შესაძლებელი იყო მშრალი შემენარჩუნებინა თავი. ბოლოს როგორც იქნა ცივილიზაციას დაუბრუნდით. რაღაცა ეგეთი. This scent was pretty nice. A lot of bikers today, huh? I think we saw not many bikers on the whole trip before. Yeah. Nice traveling bikers. აქედან კი გეზი პირდაპირ კახეთისკენ ავიღეთ, სადაც მარიამ ჯვრის ნაკრძალი უნდა გვენახა, მიტოვებული აეროპორტი და ბოლოს ვაშლოვანის ნაკრძალი, სადაც მონიკა გაუთვალისწინებელი შემთხვევა გადაგვხვდა. მაგრამ ეს შემდეგ ვიდეოში.